თავისუფლება სინდისის პატიმრებს შაბათის ტრადიციული მარშის მთავარი მოთხოვნა დღეს პროევროპულ აქციებზე დაკავებულების გათავისუფლება. აქცია დღესაც ფილარმონიიდან დაიწყო და მსვლელობით პარლამენტისკენ გაგრძელდა. დაკავებულია სუსის ყოფილი და შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედი თანამშრომელი. მას ბრალად ედება სუსიდან საიდუმლო ინფორმაციის გატანა. განცხადება სუსმა ისე გაავრცელა, რომ დაკავებულის ვინაობა არ დაუსახელებია. ოცნების პროპაგანდისტული მედიის ცნობით კი ის დაცვის პოლიციის მაღალჩინოსანი ვაკო ბიძიშვილია. ჰორიგის სამხედრო დანაშაული რუსის სამხედროების მხრიდან ოკუპანტებმა ხერსონში ევაკუაციის დროს მშვიდობიანი მოქალაქეები მოკლეს. ორ სამოქალაქო პირს მოპედით გადაადგილების დროს ცეცხლი გაუხსნეს. ცხედრები სოფლის გზაზე ადგილობრივებმა ნახეს. არჩევნებში დამარცხებული ორბანი სადეპუტატო მანდატზე უარს ამბობს. უნგრეთის ჯერ კიდევ მოქმედი პრემიერი პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას პარტია ფიდესის თავმჯდომარის თანამდებობიდან გეგმავს. ორბანმა პარტიის რეორგანიზაციაც დააანონსა.